ერთი და მეორე ძალიან მთხოვთ ბატონ ზაზა ბატონ ელდარ ბატონ დავით და ბატონ დავით ძალიან მთხოვთ თქვენ მიყურებთ მთელი საქართველო და ჩვენ უნდა დავუნდეთ იმ ადამიანებთან რა და მე ეკუნა დავალაპარაკა 5000 ჩემ სტუდენტს რომელიც მე ორი დღის ღია ძალით გამოყავს იმ წელს და ქვეყანაში აი ესეთი რაღაცეები აღარ ხდებოდეს და ნუ მაგა მაიძულებთ იმას 50000 ველაპარაკო ძალიან მთხოვთ რა ეს არის პირდაპირ ეთერი და თქვენ ნუ გავამწვავებთ ქვეყანაში სისხ ნუ დაღვრი ძალიან მთხოვთ ერთი წუთით დათო თქვენ უკვე მოახერხეთ თქვენი საქმის გაკეთება ვთხოვთ ლერი გელენავა საქართველოს ერთიანობის ალიანსი სხვათაშორის ჩვენ აქ 9 საათი და მსხედვარ და საკმაოდ ძალიან მშვიდად წყნარა და ყველა სტუმარი ვინც იყო მოსული მოწოდებული იყო იმისათვის რომ განემუხტა ის რაც არის დღეს რუსთაველის პროსპექტზე პარლამენტის წინ მაგრამ თქვენმა მოსლა პადონო ელდარ აქ დაძაბა სიტუაცია თქვენი უაზრო განცხადებით და მე პირდაპირ მინდა როგორც ახალგაზრდა კაცმა რომელსაც მართლა არ სურს რომ განმეორდეს 91 და 92 წელი და თქვენ ამას უწყობთ ხელს და აქ დარბაში არაერთხელ იყო ნათქვამი არაერთხელ იყო ნათქვამი რომ რაღაცას მალავ და რაღაცას ბოლომდე არ ვამბობ და ახლა ვიტყვი ამას მე ხოვო სასწრაფოდ აქ მოვიდეს პროკურორი გია მეფარიშვილი რომელსაც დღეს არათქმევინეს ის რაც უნდა ეთქვა მას ეხლავე მოვიდეს აქ ირინა სარიშვილი არა დაიწყო ელენე თევდორაძის მიერ დასახელებული არარსებული პანკისის კასეტი. პროვოკაცია მოხდა აქედან. სანაია მოკლეს არა პანკისის კასეტის გამო, არამედ მოკლეს იმათ, ვინ დღევანდელი სიტუაციით ისარგებლებს, აი ვინც გამოვა მოგებული, იმათმა მოკლეს გიორგი სანაია. და თქვენ ხართ ეს, ვინც დღეს აქ პროვოკაცია მოაწყო შემ სტუდიაში. იმიტომ რომ დღეს იმის ნაცვლად რომ ხალხი გაამჩნდა თქვენ აქ, ეს არ არის პროვოკაცია, არა. პროვოკაციების დიდოსტატი თქვენ ხართ და თქვენი პარტია. სიჩუმე. ნუ გვაშინებთ რა, რა გვიყვირი, რა გვიყვირი, რა. მე თქვენ დაიწყეთ. ეს რა თქვენ დაიწყეთ. სიჩუმე. სიცხვილი არა. ის ვინც დღეს აქ სიტუაციით სარგებლობს. გამოდის უღაწრავა დამოუკიდებელი ტელეკომპანია რუსთავი ორის ეთერი სამწუთას. ის ვინ ზეწოლას ახორციელებდა მთელი ეს პერიოდი ჩვენზე. გამოდის სამწუთას დამოუკიდებელი ტელეკომპანია რუსთავი ორის ეთერი წუთით, ერთი წუთით. შევთავაზეთ ერთი წუთი ეთერი და მათ აქ მოსვლა ვერ გარისკეს. დასკვნები, მე მინდა გააკეთო საზოგადოება. მე ჩემი მაყურებელი არასოდეს არ მომიტყვებია, ბატონო ელდარ, გრცხვენოდეთ ელემენტ. ეჭვი არავინ შეგვიდანოს ბატონო ზაზა მე გთხოვ თქვენ პირადად ბატონო ეკა ჩავჯდეთ ახლა ამ გადაცემის ფორმატში ვაჯობოთ ჩვენ თავს ბატონ ელდარსაც მისცეთ სიტყვა და ეს წარმართოთ შორი ყოველგვარი ჩხუბის და დავიდარებას გარეშე მე გთხოვთ ახლა ჩვენ თუ გვინდა რომ გამოგვივიდეს ობიექტურობა ესე არ გამო ახლა აქ ანგარ მე მე იყო საკმაოდ ობიექტური სიტუაცია რომელიც დაარეს ზათ ვარ კიდე სხვა საკითხებიც გავაშუქო რომელიც შეიძლება ამ ახალგაზრდა ობა მარიწოდეს ამიტომ ოღონდ მისცეთ რომ ობიექტურობაში არავინ არ დაგვდგამოს ეს მე ვაძლევ მე მივეც იმას სიტყვა რომელიც ჩემ საწინააღმდეგოდ იქნა თქვენ მე ჯიბის ტელევიზია და მართული ჟურნალისტი მიწოდეთ ბატონო მე აღარ ვაპირებ თქვენთან კამაჩის შეზღუდვას ერთი წუთი მაშინ მე უნდა თქვა იმიტომ რომ ეს ჟურნალისტი ერთი წუთი მე ვაპარებ ყველა ერთად ნუ ვაპარებ ეგა ერთი წუთი რაღაც მინდა მიტყვი აი ამ შემთხვევაში უკვე მოუწოდებ როგორც რუსთავი ორის ისე ყველა ჟურნალისტებს საერთოდ რომ მე მგონი მზადდება რაღაც გარკვეული პროვოკაცია რომ გაიხლიჩოს მასმედია შუაზე ამიტომ მოგიწოდებთ რომ არ აყვეთ ამ პროვოკაციას ძალიან იყოთ ეს იქნება ყველაზე დიდი უბედურება საქართველოში დათო გისმინე ინგა მიკროფონი არ გაქვს ინგა უკაცრავად გისმენთ თუ კითხეიდან ბატონო დავით უკაცრავად თქვენ არ დადგები ჩვენს დასაცავად მე გაძლევ მე მინდა უბრალოდ ესეთი განცხადება გავაკეთო მთელი საქართველოს გასაგონად იმ მაყურებლების გასაგონად ვინც მე ბევრ აი ამდენ წერილს მწერს და მირეკავს ყოველი გადაცემის მერე ჩვენ თქვენ არასოდეს არ მოგვიტყვები ხართ და ესეთი იქნება ჩემი პირადი თხოვნა თუ კი დღეიდან ზადა შენგელიას რაიმე პრობლემა შეექმნება აქ დატრიალებული სიტუაციის გამო რომლის პროვოცირებად წამოვიდა ბატონი ელდარ შენგელაიასგან თუ კი რომელიმე მოამბის წარმომადგენელს ან სახელმწიფო ტელევიზიის რომელიმე წარმომადგენელს რაიმე პრობლემა შეექმნებათ პასუხისმგებლობა ეკისრებათ ბატონ ზურაბ ჟვანიას და ბატონ მიხეილ სააკაშვილს აი ეს გისმენთ ერთი წუთი რა სიჩუმე დარბაში სიჩუმე
ciume, dar va și dată că șeva șuțu. Erti tu, tu șei tu. Si ciume, dismet. Esegi, vit, me ce mi schedan, tu vin mes. Nepsit anu nebunie, trai me șeura cu mamio, pentru zălien din bodi șuxti. Garțu neptrum, arți pirvali arhis mi mart, arți rustavi orisan, romeni me telecompanii mi mart. Ce mi schedan, pira de tarasodis. Subiecturi azdrit som conda, arasodis se sargamot, arți gamuit cu arasodis. Magram, kider tromiori. Როგორც რუსთავი ორთან დაკავშირებით შეიძლება გამოთქვას ადამიანმა თავისი აზრი, ისე შეიძლება ძალიან ხოთ. ძალიან ხოთ გამიგეთ კარგად რაცაც ვაუ. აი აქ მოვიდა უამრავი ხალხი, ვისაც მე პირადად წლების განმავლობაში ძალიან კარგად ვიცნობ და ძალიან კარგად ვიცნობენ ისინიც. მე ვიცი რა დაწოლას განიცდის, ძალიან კარგად ვიცი რა დაწოლას განიცდის ტელევიზიის დღევანდელი ხელმძღვანელობა. Ძალიან ბევრი მიმართულება და მე არ გამორიცხავ რომ ერთ-ერთი ეს მიმართულება ის ხალხიც იყოს, ვიზე თქვენ საუბრობთ. ერთ-ერთი კი არა, მთავარი. ამასაც მე ამას არ გამორიცხავ. Mă amas să argamoți. Ideea este cum ori nepsi tu neblie, tu vin mes nepira. Dar ce urat cu amii văcene? Am întâi zâlia din vodi șuști. Magram. Ideea este cum ori. Ideea este cum ori. Tu zaza da ega mîndă. Tu obrau trum. Cada viu panu timp calpoți. Ce ni mizani ecam. Dgomare obții mași. Rom situații se escalație chiar mocles. Ischal ki daishalos și dobianat parlament. Parlament istin dgomi halki. Imi dorom imati imadami ani bis mizani. Principși. Tavina bolonde. Șesule bulia da. Ჩვენი მიზანი მდგომარეობს იმაში, რომ თავიდან ავიციოთ სიტუაციის დესტაბილიზაცია, სიტუაციის ესკალაცია და არანაირი სურვილი არ აგვაქვს ვინმე ხვალ ზეკ მაზეკ ამ ადამიანებს შეუერთდეს. არანაირი სურვილი არ აქვს. ყველაფერს გავაკეთებ პირადად. მე იმისათვის, რომ იქ ხალხი არ მარტო შეთხელდეს, არამედ უბრალოდ დაიშალოს, იმიტომ რომ ქვეყანას ამითი ვაყენებთ საფრთხის წინაშე. დღეს საჭირო არის სამშაბათიდან პარლამენტმა იმ გადაწყვეტილების შემდეგ, რაც იქნა დღეს მიღებული, დაიწყოს კონსტიტუციური პროცესი. Ცვლილებების შეტანის მივიდეს ბოლომდე ეს პროცესი და ინიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ყოველ შემთხვევაში გადაწყვეტილებები ამგვარი იქნა დაახლოებით დღეს გამოტანილი. ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს. აი მე პირადად ძალიან ბევრ ჩემ მეგობართან, ვიც აქ არის სტუდიაში, ერთ მხარეს არის თუ მეორე მხარეს, ყველა უმრავლესო მათგან ჩემი მეგობრები არიან რა. ყველაფერს გავაკეთებთ ამ ადამიანებთან ერთად, რომ პროცესი იყოს წყნარი და მშვიდი. Კიდე ერთხელ ამით დავამთავრე. მე ბოდიში ცხოვრებაში ამდენი არასოდეს არ მომიტყვია. Კიდე ერთხელ ნებსი თუ ნებლია, თუ ვინმე შეურაცხყოფა მივაყენე პირადად ზაზა შენგელიას ან ვინც არ უნდა იყოს ახლა, ძალიან დიდი ბოდიში. ეს არის ცინიზმი და თუ როცა შენ ამბობ რომ ყველაფერს გააკეთებ, რომ საქართველოსიც არ იმართოს წყნარად ყველაფერს. Მე გავაკეთებ ზადა ყველაფერს. ამისათვის გავაკეთებ ყველაფერს. ეგა. ერთი წუთი პაუზა ჩვენს ეთერში, ჩვენ ერთ წუთში ისევ დავბრუნდებით. ერთ წუთში დავბრუნდებით ბატონელდან ეთერში. ბატონელდან ერთ წუთში დავბრუნდებით ეთერში. ო, არ გამომიგე. პაუზა, სარეკლამო პაუზა, რამდენიმე წუთში გადაცემა ის. Ეს არ გულისხმობდი არც ერთ ასე თქვათ ჟურნალისტს, რომელიც აქ მოღვაწეობს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ისინი ჩაყენებული არიან გარკვეულ ვითარებაში. გარკვეულ ვითარებაში და ამიტომ რა თქმა უნდა, როგორც ეს იყო ჩემ დროში, ჩემ პერიოდის პერიოდში, ახალგაზრდობის პერიოდში, თორსა სახელმწიფო ასე თქვათ ტელევიზია იყო, ეს არის აბსოლუტური გადადასტი აი ამ ტელევიზიისა. მე ასე ხედავ, მაგათია, ერთოს თუ დამაცალე. ამიტომაც მე თქვი ეგ ამბავე, რომ თქვენ ხართ მართვადი ტელევიზია. მე კი არაფერი მიქვია, რატო ასე გაბრაზდიდა რაღაცა მე. ა, თქვენ რა ფორმით თქვით არ გასწორდეთ ხოლმე? ეხლა ფორმა, ნუ ფორმა სხვადასხვანაირია, ჩვენ ყველა დღეს დაგვილები ვარ. ერთი მე გაცილი. ვიძინე ეხლა ვილაპარაკოთ იმაზე, რაც ხდება ჩვენთან გარშემო. მე მინდა თქვა შემდეგი, განმარცხადო შემდეგი, რომ ეს რაც ხდება, მე რაღაცას უსმენდით, ასე თქვენ საუბრობდით ახლა, ეს რაც ხდება დღეს არ არის ესე თქვა ძალიან მარტივი პროცესი. ეს პროცესი არის არა მარტო რა პირველ ყოვლისა, რა თქმა უნდა, არის თავისუფალი მასმედიის დაცვა, მაგრამ სინამდვილეში ეს არის ის უკვე ბოლო წვეთი თიალაში, რომელიც გადაისხა და ამის უკან დგას უამრავი სხვა. ძალიან გთხოვთ რა, ძალიან გთხოვთ რა. თუ შეიძლება. უამრავი სხვა პრობლემა, რომელსაც ხელისუფლება ვერ აგვარებს. ხელისუფლებას ვამბობ, ვერ აგვარებს, გაიგე? როგორც ხელისუფლებაში მე გულისხმობ ოლივე შტოს და ამიტომ მე ფიქრობ, რომ
კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ყველაზე სწორი იქნება, რომ ჩვენ წავიდეთ იმ გზით, რომელიცაც წავიდა ჩვენი თავმჯდომარე დღესა და იქნება სწორი, რომ პრეზიდენტმა გადადგას ეს ნაბიჯი იმ თვალსაზრისით, რომ არ შეიქმნა რაღაც ვაკუუმი და რაღაცა, არამედ ვადამდელი ასე ვთქვათ, არჩევნები, როგორც საპრეზიდენტო, ისე საპარლამენტო მოხდეს. აი ეს არის ჩემი პოზიცია. მადლობთ, გთხოვთ. გთხოვ, ერთი წუთით. მათე კირვალიძე და თუ ვისაც არ უნდა წარმოადგენ მარტო ჩემთვის მათე კირვალიძეს. მე ასე ვთქვათ, იმ აქიმიტო არ მომედი, რომ ეკა არის ჩემი მეგობარი, ეს შემიძლია თამამად თქვა. იმიტო არ მომედი, რომ დარსო არის ჩემი მეგობარი, იმიტო არ მომედი, რომ ინგა არის ჩემი მეგობარი, იმიტო არ მომედი, რომ ლევანი ჩემი მეგობარი, იმიტო არ მომედი, რომ ზაზა არის ჩემი მეგობარი, იმიტო არ მომედი, რომ მთელი ტელევიზია არის ჩემი მეგობარი. მე რუსთაველშიც მივიდოდი, იმიტომ რომ ვინჯო არის ჩემი მეგობარი, მივიდოდი, იმიტომ რომ იქ არის რეზო საყევაროშვილი, მივიდოდი, იმიტომ რომ იქ არის თიკო ფეიქრიშვილი, იქ არის ნინო, იქ არის ნიკა, მაგრამ მე რუსთაველთან არ მივედი. იმიტომ რომ ეს იყო დაგეგმილი პროვოკაცია და თვითონ შენ ყველაზე კარგად იცი და მე დღეს მცხვენია რომ შენ ხარ პარლამენტის წევრი და მე მყავს ის პარლამენტი სადაც ეს ძიხარ. იმიტომ რომ დათო მე და შენ ყველაზე კარგად ვიცით დღეს რაც მოხდა ქვეყანაში. ბატონო ელდარ, მე ძალიან მწუხარ რომ ბატონი ზურაბ უფრო ვაშკაცი აღმოჩნდა, ვიდრე დანარჩენი ვისცე სპიკერები და სპიკერში მსხვდომი ადამიანები. ოთხი აღმოჩნდა, ყველაფერთან ერთად 20. მე მინდა ეკას სიტყვები გავიმეორო. ის რაც 26 ივლისს ვერ მოახერხეს ვიღაც ძალებმა შეეცადენ მოეხერხებიათ რუსთაველში შესვლით. ჩვენ სამშაბათს გიორგის მეგობრები ვაპირებდით განცხადების გაკეთებას. სერიოზული განცხადების გაკეთებას. საეჭოდ დაეთხოვა რუსთაველში შესვლა, შემდეგ იქ დოკუმენტის არ ნახება. დიდი ნოემბრის სოციალისტური თუ დემოკრატიული თუ რაც გინოთ ის დაარქვით რევოლუცია არ შედგა. მე ჩემს სიტყვებს ვაგე პასუხთან დღესვე წავალ ჟურნალისტიკიდან რა. ოღონ ჯერ თქვენ წადით სპიკერიდან და დათო მე კიდევ ერთხელ გეუბნები. თვალებში შემომხედე დათო. პარლამენტის ეზოში რომ გახვედი შენ დღეს ვის ელაპარაკებოდი ყურში? რომელს თუ თკავშირებს ელაპარაკებოდი დათო რა. მართლა წავალ მე დღეს ჟურნალისტიკიდან თუ ამათ ჩემს სიტყვებზე არ ვაგე პასუხს. დათო შენ დღეს მართავდი მიტინგს, მე დღეს უკვე დავწერე და ხვალალიაში იქნება. იმიტომ რომ შენ ყურში ეფუჩუნებდი სტუდენტებს, რომელიც მოატყუე და იქ მიიყვანე თავისუფალი პრესის დასაცავო და მე აღმოჩნდა რომ მოითხოვეს სხვა რამ და მე მივხედავთ იმისა რომ ჩემმა პრეზიდენტმა დაკარგა აფხაზეთი, დაკარგა სამაჩაბლო, არ აქვს არაფერი და არ აქვს შუქი და არ აქვს დენი, მე შენი გადასაყენი პრეზიდენტი არ ამყავს და არც არავის გადასაყენი პრეზიდენტი. დღესვე წავა ჟურნალისტიკიდან მე, დღესვე წავა, დღესვე დავხემ დიპლომს, დღესვე დავხემ დიპლომს და აი ამ სააკრედიტაციო ბარს პარლამენტისას რა, მე თუ ჩემს სიტყვებზე არ ვარ პასუხისგება ხარ რა. მსხვენია რომ პარლამენტის წევრი ხარ და საერთოდ გიცნობო რა. მასე თუ შეიძლება ანი მიროტაძე ახალთობ აქვე მინდა დავამატო რომ დავანე სიჩუმე დარბაში სიჩუმე ერთი წუთი ჟურნალისტებს ვაცავ ეს მიცვალებულის ცხედარ და დავატარებ დაგეთიგეთ ეყოფა იმ ბიჭრად და ემარტა და არ შეიძლება პოლიტიკური ქულები აგროვონ მიცვალებულზე 26 წლის ბიჭი ჩავდეთ მიწაში და არ შეიძლება მადლობ ბატონო ელდა მადლობ არქის წარმომადგენლებს სურთ აზრის გამო გთხოვთ გთხოვთ ერთი წუთით ჯიბის ტელევიზიის ჟურნალისტები საუბრობენ ბატონო ელდა ბატონო ელდა მოუსმინე მე მინდა განვაგრძო მათეს მიერ დაწყებული თემა მე მინდა განვაგრძო მათ ერთი წამით ბატონო ელდა პატივი გვეცით ეხლა მაინც თუ შეიძლება თუ შეიძლება აი აქვე მე რაღაცა ერთი წუთი ბატონო ელდა თქვენ თქვენი საქმე გააკეთეთ დიდი ბოჩი ერთი წუთით ერთი წუთით ჟიჟი ერთი წუთით მე როგორც მაცნობეს ეხლა გია მეფარიშვილი ზის და უყურებს ჩვენ გადაცემას ბატონო გია თუ თქვენ გაქვთ იმის თავი და ძალა რომ მართლა მოხვიდეთ და თქვათ სიმართლეთ მობძანდით აქ წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ ჩავთვლით რომ უნდობლობა რომელიც გენერალურ პროკურატურას გამოუცხადეს იყო მართებული და სწორი თქვენ ახლა აქ უნდა იყოთ ჩვენს გვერდი და სიმართლეს უნდა ამბობთ ეგა ეგა ხაბატონო ეგა იცი რა მაინტერესებს მინდა მიმართოთ ხაბატონო ეგა ერთი წუთით ბატონო ელდა ამბოლო ხანებში საქართველოს ტელევიზიის პირველი არხი სახელმწიფო არხი როგორც თქვენ უწოდებთ რატომღაც ხდება მისი ლანძღვა ვიღაცებისთვის ქულების დაწერის და მომატების იმედ რატომ გამაგებინეთ თქვენ მაინც ბატონო ელდარ თქვენ ბატონო დათო მე მგონი მაშინ როდესაც საქართველოს ტელევიზიის პირველმა არხმა დაიწყო ის და იდგა იქ სადაც ყველაზე ძალიან უჭირდა მაშინ ქვეყანას სადაც ჩვენ აი ეს ძალიან დიდი რაოდენობა აქ მსხვილი ჟურნალისტებისა ვიღებდით ჩვენ თავზე გარკვეულ პასუხისმგებლობას
საკმაოდ დიდი შიშის და მის ქვეშ ალბათ თქვენ დამეთანხმებით ბატონო ელდა რამაში თქვენ მაშინ იდექით პირველი არხი სახელმწიფო არხის გვერდით აი ამ ადამიანების გვერდით ვინც ახლა აი აქ ვართ რა შეიცვალა ან ჩვენში მას შემდეგ უარესობისკენ რომ გავხდით ასეთი სალანძღავი ან აი ამ პირველ არხზე რა გახდა უარესობისკენ რა შეიცვალა ისეთი რაც თქვენს თვალში ამისი აკნინებს პირველ არხი რომ გახდა ეს სალანძღავი და არ მიგაჩნია ლუთო არ მიგაჩნიათ ერთი წუთი რომ როდესაც საქართველოს ტელევიზიის მართვარს და რუსთავის მეორე ფესტივალზე ედუარდ ჯვარდა და დაუჭირეთ ხარი რომ გვიროთ 4 ნოემბერს 95-ში როდესაც ამურ ტელევიზიას რუსთავორს და სახელმწიფო არხს აი ესეთი გამეტებით უპირისპირებთ ერთმანეთს ნუ თუ ერთი წუთით მაინც არ ფიქრდებით იმაზე რომ საქართველოს უპირისპირებთ აი იმ გარკვეულად გახლეჩილ ქვეყანას კიდევ უფრო უწყობთ ხელს რომ არასდროს არ გახდეს მთლიანი და მაინტერესებს ვისთვის ქულზე ასხავს წყალს ეს ხომ არ თქვენს თვითონ და კიდევ ერთი იქნებ რაღაცნაირად ყველანი მივიდეთ იქამდე რომ მივხვდეთ რომ ზომიერება ეს არის გონიერება მადლობა და რაღაც გავაკეთეთ გვეყოს გონიერება იმისთვის რომ დავამთავროთ შემოვიდნენ ვინც აქ დგანა შემოდი ერთი წუთით ერთი წუთით ერთი წუთით რა ერთი წუთით გავაგრძელებ თუ შეიძლება და ხალხი მოვიდა თურმე პირველ არსაც ყოლია დამცველები და მეგობრები ერთ წინადადებას ვიტყვი რა თუ შეიძლება რა თუ შეიძლება რაღაცა ერთი წუთით უსმინო ჟურნალისტებს ხო ერთი წუთით რა რა ანრეთ ეხლა ერთი წუთით ეხლა ერთი წუთით ბატონო რა თუ შეიძლება ერთი ძირედი განცხადება გამაკეთებინა შემოიყვანეთ ხალხი და დასვით ეგა სანამ ერთი ერთი წუთით მოდი ერთი წუთით ბატონო მეგობრებო ერთი წუთი ეგა ერთი მე მინდა ყველას მოგბართოთ რა ვის ხარ დამცრე აი ახლა მე გუცმელად გეუნეთ მოსული ვიყავი სულ სხვა კიდე მინდა თქვა რომ სულ სხვა ფორმატში უნდა წარმოვიდეთ გადაცემა სულ სხვა ფორმატში იყო დაგეგმილი მაგრამ ეხლა როგორც არიმართა ეხლა მე მათეს უსმენდი რა უსმენდი სხვა ჟურნალისტებს ერთი წუთი ძალიან გთხოვთ რა არ გამოვა ეცით რომ თქვენ რაღაც სასამართლოს ავთობთ მე გეტყვით ეხლა ყველაზე მთავარს მეც ბერჯელ რაღაცა კითხვის ნიშანი გამჩენია პირადად ბერჯელაც გული მტკენია აი არის რეალურად სიტყვის თავისუფლება თუ არა თავად ის თემა რომელიც ეხლა გამართა რუსთავის ორთან დაკავშირებით მე ხო დავწმუნდი რომ მიღაზე ესე იგი მართლა გუცმელები იყვნენ ესე ჟურნალისტები მე მინდა ყველას მადლობა გითხრათ თქვენ აი პოზიციისათვის რომელიც ეხლა თქვენ აქ დააფიქსირეთ ჩემო მათე ჩემო ახალგაზრდა გოგოებო შედგა თავისუფალი სიტყვა დღეს აქ ამ სტუდიაში ამ დარბაზში და მე გარწმუნებული ვარ აბას ერაფერი ვერ მოერევა ვერავითარი დემაგოგია ვერ მოერევა აი მე მადლობელი ვარ იმ რუსთავი ორისას რომელმაც ეს აქამდე მოიყვანა დღეს და დღეს აქ ხდება იმ თავისუფალი სიტყვის ყოვლად შეუქცევადი პროცესი მას წინ არაფერი არ ემუქრება თქვენ იმისთანა ლამაზები და კარგები ერთი წუთი სიმშვიდე სიმშვიდე ძალიან გთხოვთ მოусმინოთ ერთმანეთს გთხოვთ არა ეგრე როგორ შეიძლება კაცო ბატონო ელდარ გთხოვთ ერთი წუთი მე კიდე გთხოვ თქვენ რომ ჟურნალისტი საუბრობს თქვენ აქ ხართ და გეკნებათ სიტყვა დავდებებია ხო შეიძლება ამაზე ორი სიტყვა თქვა თქვენ უპასუხებთ ამ ბრალდებებს ერთი თქვენ ბრალდებებსაც უნდა უპასუხონ ბატონო ელდარ ვარ გვაძლევთ სიტყვას თქვენ ბრალდებებს უპასუხებენ და შემდეგ კი ბატონო მაურმა თავისი საქმე გააკეთა მაური შეუძლია წავიდეს მაპასუხებია თქვენ როგორ გგნებათ ერთი წუთით ნინო შეიძლება გთხოვთ ნინო დიდი მადლობა ჩვენ აქ ვართ ახლა მთელი მოამბე ბატონო ელდარ ბატონ დათო თქვენ აქ შეიძლება ამოქმედეთ მაინც რა დიდი მადლობა ჩვენ ვართ უკიდურესად შეურაცხყოფილები თქვენგან უკიდურესად შეურაცხყოფილები მიშა სააკაშვილის გამოსვლით მიტინგზე 2 საათის წინ რომელმაც საშინელი შეურაცხყოფა მიაყენა პირველ არხს და იძახა რომ თქვენზე უარესები ხომ იმ სიტყვებს აქ არ გავიმეორებ როგორ ბედავთ ან თქვენ ან მიხეილ სააკაშვილი გამოვიდეს მიტინგზე და თუნდაც ერთი სიტყვა თქვას იმ არხზე რომელიც ყავს დატანილი 2 წელია და გებრძვით თქვენ ფიზიკურად გებრძვით 24 საათის განმავლობაში ჩვენ ერთად ყველანი ბატონი ზაზა რომ გაგიმკლავდეთ თქვენს აგრესიას გაუმკლავდეთ და რამე მართალი ვთქვათ ეთერში დამეთანხმება ბატონი ზაზა რომ ჩემი მე აქ ვარ 2 წელიწადია რაც ბატონი ზაზა მასთან ერთად ეს თითქმისლიან ახალი გუნდია ჩვენ გამოვიბძმედეთ თქვენთან ბრძოლაში თქვენ არ გაქვთ სათქმელი ჩვენზე არაფერი იმიტომ გადაწყვიტეთ ახლა ჩვენზე აგრესია თქვენ უბრალოდ იმიტომ გადაწყვიტეთ ახლა რომ ჩვენზე აგრესია მოგეტანოთ რომ ჩვენ თქვენ სქემაში არ ჩავჯექით ჩვენ ჩაგიშალეთ ხავერდოვანი რევოლუცია ჩვენ არ აღმოჩნდით ის ტელევიზია რომელიც გადატრიალების მოწყობაში დაგეხმარება დიდი მადლობა ყველაფრისთვის ბატონო ელდა ბატონო ელდა შეიძლება მე ვიტყვი ბატონო ელდა ეგა მომეცი რას
televiziei show rătșcopas, tira dat mai vera visele locatii. Am colectiv. Mă zâlian de digul schemat kivariu a Rustavis televiziei, da, es arăt gzis, cami da studiu. Cu gusinat avinșnete sam studiu. Gusinat, cu un gargadicit, titon Rustavile mă zâlian gargadicit, magram. Mă rătșcimam da gan să cutrebit mi coarse televiziei da, am is axna. Rustavis televiziei asta, სახელმწიფო televiziei, რა თქმა უნდა, მიზანი ერთი აქვს ჟურნალისტური, მაგრამ კიდევ არის ერთი რამ, ეს ტელევიზია მოგებაზე არ მუშაობს. Ამ ტელევიზიას სახელმწიფო და ზნეობრივი ინტერესები გადამწყვეტი აქვს. Ამიტომ იმ ხელფასებით, იმ სიტუაციით, რაშიდაც ეს ტელევიზია მრავალი წლის მანძილზე არა ადამიანურად შრომობს და ემსახურება სახელმწიფოს და ხალხს, ამის შედეგი უმატურობა არ უნდა იყოს ამ ტელევიზიისადმი და ამ კოლექტივისადმი. Ამიტომ როცა მე დავინახე, რომ ამ უმატურობას ადგილი აქვს, ჩემი თავი ვალდებულად ჩავთვალე თქვენთან ერთად ყოფილიყავ. Მადლობა, მომიზრდა. Ეს ერთი. Მადლობა. Და მეორე. Მე არ შემიძლია არ მოგიწოდოთ ერთი რამ. Აქ ბატონმა დავითმა სალარიძემ ძალიან სწორად გითხრათ. Აი სწორედ იმ მიზნებიდან გამომდინარე, სახელმწიფო და ზნეობრივი მიზნებიდან გამომდინარე, ჩვენ ნავთი არ უნდა დავასხათ ცეცხლზე. Და ყველაფერი არა თქვენი მიზეზით, არა თქვენი მიზეზით, არამედ ზოგიერთი სტუმრის მიზეზით, ისე გამწვავდა სიტუაცია, რომ ახლა თქვენ მათ საქმეს აკეთებთ. ამწვავებთ სიტუაციას. მე თქვენ გთხოვთ, მე თქვენ გთხოვთ, აი გაიხსენოთ თქვენი უმაღლესი სახელმწიფო და ზნეობრივი მიზნები და ცოტა დავიოკოთ ემოციები. Ехла დავიოკოთ ემოციები და ისე ის რაღამ უნდა მაინც მე თქვენ ძალიან გთხოვთ ეს იქნება გამოყენებული სხვათა მიერ ძალიან ცუდად ამიტომ მოდი ვაჩვენოთ მაგალითი კლასი იმისა როგორ შეიძლება დავიოკოთ ემოციები და ვისაუბროთ საქმეზე მადლობთ მე ძალიან გთხოვთ განსაკუთრებით ჩემს ახალგაზრდა კოლეგებს სტუდენტებს გთხოვთ მოდი ახლა ერთად შევიკრათ და სახელმწიფოს ინტერესებზე ვისაუბროთ ზნეობრივ ინტერესებზე. Მადლობა. Უკაცრავად, უკაცრავად გია მეფარიშვილი მობძანდა ჩვენ სტუდიაში და მე მგონი მას უნდა მივცეთ სიტყვა. გისმენთ ბატონო გია. თქვენ დღეს არ მოგეცათ სიტყვის თქმის საშუალება პარლამენტში. მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო. ლევან მოდი. მოგესალმებით პროფესიონალ ტელემაყურებლებო. მე მინდა ერთი თხოვნა. Თხოვნით დავიწყოთ ჩემი მოსვლა. Ალბათ ყველაზე უპრიანი იქნება თუ დღეს ჩემთან ერთად თქვენს გადაცემაში, გადაცემაში რომელსაც პირადად მე ძალიან დიდ პატივს ვცემ, მონაწილეობას მიიღებს საქართველოს ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი. Რათა ითქვას სიმართლე, რათა იმ გაბრიყვებულმა ახალგაზრდებმა, რომელსაც არწმუნებენ, რომ სიტყვის თავისუფლება ირღვევა, რომ კერძო კომპანიების ინტერესებში იჭრება უხეშად სახელმწიფო, რომ ადგილი აქვს ძალმომრევობას და დიქტატურას და ადგილი აქვს სახელმწიფო გადატრიალების მცდელობას, გაიგონ სიმართლე, რა მოხდა, რატო მოხდა და რა იყო ყველაფერი დაგეგმილი. Ანუ თქვენ იწვევთ კახათ არგამაძეს აქ ჩვენს გვერდით. Მე ვთქვა ბატონ კახას. Ბატონო კახა, ჩვენ ყველანი გთხოვთ, თუ სიმართლის თქმა შეგიძლიათ მობძანდეთ ჩვენ სტუდიაში. ყოფილი გენერალური პროკურორი, ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი თხოვს მოვიდეს. ბატონო გია, თქვენ ალბათ შეგიძლიათ სიმართლის საუბარი დაიწყოთ კახათ არგამაძის მოსვლამდეც. თქვენ დღეს ამას აპირებთ პარლამენტში. Მე ყურადღებით გისმენდით დღეს. თქვენ ძალიან სერიოზული და ძალიან უაღრესად საჭირო როტო საკითხები დასვით. Მე დღეს თავისუფალი ვარ. Თავისუფალი ვარ იმდენად, რომ სახელმწიფო სამსახური დავტოვე და სასამართლო ხელისუფლების მოხელე უკვე აღარ გახლავართ. ამიტომ მე ვიქნები აბსოლუტურად პირუტყნელი და რასაც შევძლებ, მოქმედი კანონმდებლობის ფარგლებში მე ყველაფერს მოგახსენ. Მე მინდა გავაკეთო რამდენიმე ინფორმაცია. ინფორმაცია, რომელიც ტვინს გვიბურღავს თითოეულ ჩვენთაგანს და ძალიან გვაწუხებს. Რა უთხრეს, როგორ გააბრიყვეს, როგორ აიძულეს გულწრფელი ახალგაზრდები, რომლებსაც ორი დღის განმავლობაში ორგანიზებულად
parlamentis otakhebidan aizulebdnen, mouzodebdnen, mosuliqnen da daetsvat demokratia, sitqvis tavisupleba da tavisupali masmedia. Aris tkventvis es informatsia mishnelovani? Aris. Mashin me mogakhsenebt qolapers da chemi kompetentsiis paglebshi gaktsvit pasus. Ra moxta? Arapheli ar moxta. Iqo kriminali. Ჩვეულებრივი კრიმინალი, რომელიც გამოვლენილი იყო კანონით დადგენილი წესით და ამ კრიმინალის სახელწოდება ჰქვია გადასახადების განსაკუთრებულ დიდიოდენობით დამალვა და პლუს კიდევ ერთი დანაშაული ძალზე სერიოზული. ოაზისები არ უნდა იყოს სახელმწიფოში. Თუ ჩვენ მოწოდების დონეზე დავტოვებთ კანონის წინაშე ყველას თანასწორობას, კანონის მოთხოვნებისათვის ყველას გავრცელებას, მაშინ უზნეობა იქნება ვიტყვით, რომ მე შეახეთ პეტრეს, მაგრამ არ შეახოთ ივანეს, იმიტომ რომ ივანე ჩვენია. ბატონო გიაბ, ჩაგერევით ამ საუბარში გახდა გაჩნდა თავიდანვე ერთი ლოგიკური შეკითხვა. ქვეყანაში, რომელიც არის კორუფციის ჭაობში, სადაც კორუფცია არის ყველა საფეხურზე ხელისუფლების, რატომ მაინც და მაინც თავისუფალი ტელეკომპანია? მე ერთი რამ უნდა მოგახსენოთ. ჯერ ერთი, რატომ თავისუფალი კომპანია? Არავითარი მნიშვნელობა ამ შემთხვევაში თავისუფალი კომპანია იქნება თუ სახელმწიფო კომპანია არ აქვს. მოხდა დანაშაული, მიაქციეთ ყურადღებას. განა საქართველოს გენერალური პროკურატურის, შინაგან საქმეთა სამინისტროს, ან სხვა სამართალდამცავი ორგანოებისთვის არსებითი მნიშვნელობა აქვს ამას. ვის ჩადის დანაშაულს, ვინ ჩაიდინა დანაშაული? დანაშაული თუ ჩადენილია, ყველამ უნდა აგოს პასუხი. თქვენ მე მეტყვით, გასაგებია და მას ექნება თავისი დასაბუთება ყველა შემთხვევაში, უამრავი დანაშაული ხდება. Რატომ ასარ აქცევთ ყურადღებას? ამაზეა საუბარი. ხდება თვითონ თანამდებობის პირების მიერ. გამოვავლინეთ. მოგვეცით საშუალება, რომ თქვათ სიმართლე და დავადგინოთ ის, რაც კანონით არის დაწყობილი. განვიკითხოთ საკუთარი თავით ყველაფერი. თვითონ საკუთარი თავით. და თუ ჩვენ საკუთარი ინტერესების დაცვას მივაბამთ ხელოვნურად თავისუფალი მასმედიის, ან თავისუფალი სიტყვას, აქ უკვე არის ძალიან დიდი უზნეობა და ეს ახალგაზრდობა, რომელიც დღეს გამოყვანილი არის რუსთაველის გამზირზე და გამოყვანილია აბსოლუტურად გურცხელად, ისინი არიან ელემენტარულად გაბრიყვებული. გაბრიყვებული არიან ზოგიერთი პოლიტიკოსების მიმართ. მიერ. ბატონო, ყველაფერი ამას ჭირდება დამადასტურებელი საბუთები. თავითი პოლიტიკური ამბიციების დასაკმაყოფილებლად, რათა საქართველოში მოხდეს ის, რაც დიდი ხანია იგეგმებოდა. ვის მიერ იგეგმებოდა? შეიცვალოს უნდა არსებული ხელისუფლება, შეიცვალოს უნდა პრეზიდენტი და დაგმაყოფილდეს ის ამბიციები, როგორც ზოგიერთ პოლიტიკოსს დღეს გააჩნდა. მე დასკვნას, რომლის საკითხვის საშუალება დღეს საქართველოს პარლამენტზე არ მომეცა. დიახ. Ну, რა ვქნა, მე პარლამენტის გადაწყვეტილებას უნდა დავეთანხმო. მაშინ ჩინოვნიკი ვიყავი და ვალდებული ვიყავი, გარდა ამისა ეს არის უმაღლესი საგანმანათლებლო ორგანო და მე ვალდებული ვარ ნებისმიერ მის გადაწყვეტილებას დავემორჩილო. არ მომეცა, მაგრამ მე თქვენ ახლა გეძლევათ ამის საშუალებას. უნდა გითხრათ, რომ ეს იქნება გამოქვეყნებული. მიზეზი იმდენად ბანალურია, იმდენად პრიმიტულია, მაგრამ იმდენად საშინლად არის აგორებული შემდეგ ხელოვნურად. ბატონო გია, ახლა უნდა თქვათ თქვენ ეს. ტალღა, ტალღა. ახლა უნდა თქვათ, ბატონო გია, სხვა გამოსავალი უბრალოდ არ არის. შეიძლება, უბრალოდ არ არის. კი, რა თქმა უნდა, ერთი წუთით. ბატონო გია, დღეს თქვენ გაქვთ შანსი, რომ ეს დასკვნა მართლა გააცნოთ ფართო საზოგადოებრივას, იმიტომ რომ ჩვენ ხა უბრალოდ მთელი საქართველო გვიყურებს. გამოქვეყნებული იქნება დასკვნა, გაძლევთ სიტყვას. რატომ არ გინდათ ეხა ამ დასკვნის საკითხვა? არა, დასკვნა გამოქვეყნებული იქნება. ბატონო გია, დღეს თქვენ აპირებდით პარლამენტში წაგეკითხათ ეს დასკვნა. არა. თქვენ გამოსავალი არა გაქვთ ამ შემთხვევაში. კახათ არ გამაძემობდან და ჩვენთან ბატონო კახა. ჩუმე ბატონო გია, თქვენ უბრალოდ არა გაქვთ გამოსავალი, თქვენ დასკვნა არა გაქვთ. ერთი წუთი დღეს ვე ბატონო. ბატონო გია, თქვენ შეგიძლიათ ამ შემთხვევაში ქვეყანა გადაარჩინოთ? თქვენ ამაზე უარი არ შეიძლება თქვა? მე მინდა კიდევ რამდენიმე კითხვას გავცე პასუხი. კი ბატონო. ეს კითხვები დაისვა და თუ თქვენ ჩათვლით მიზანს შეწონილი. ბატონო გია, მთავარი კითხვა, რისთვისაც აქ თქვენ მოგიწვიეთ, ეს არის დასკვნა. აქ არის შინაგან საქმე და ყოფილი მინისტრიც. ყოფილი მინისტრი. რომელსაც თქვენ ითხოვდით დღეს. კი ბატონო.
კი ბატონო, მე მინდა გავცი კიდე რამდენიმე კითხვას. პასუხი მე ვიცი რომ თქვენ ძალიან გაწუხეთ. მე მოусმინე მათეს, მოусმინე თქვენ, მოусმინე კალბატონ ირინას. მოусმინე გიორგი სანაიას მეგობრებს. Da tu. Ცილებად ანგარიში უნდა გაეძიო სტუდენტებთან დაკავშირებულ პრობლემებს. Მე ძალიან მოკლედ მოგახსენებთ. Თუ გავჩუმდებით, იმიტომ რომ ის სხვანაირად ვეღარ აუწევ ხმას. Ძალიან მოკლედ მოგახსენებთ. Მე ვეთანხმები ბატონ უგზარ იმას იმაში რომ ყველაფერი უნდა წავიყვანოთ სიმშვიდისკენ და ტონი ალბათ არა ემოციური უნდა იყოს, მაგრამ ის სიმართლე, რაზეც ჩვენ მოგვიწევს ლაპარაკი, ნებისმიერ შემთხვევაში მწვავეა და ან მაშინ თვალები უნდა დავხუჭოთ და უაზროთ, ველოდოთ იმ სტაბილიზაციას, რომლის დარღვევითაც სწორედ ის ხალხი გვემუქრება, ვინც ამისკენ მოგვიწოდებს, ან არა და მაშინ ყველაფერი უნდა ვთქვათ. Მე ერთი სამწუხარო ინფორმაცია უნდა გაცნობოთ, აეხლა შემომიტანეს ამბავი, რომ ჯონდი ბაღათურიას დაესხნენ თავს და უგონო მდგომარეობაში იმყოფება საავადმყოფოში. ეს შესაძლებელია, ეს კიდევ გაგრძელდეს. Მე ახლა ამას პანიკის დასაწესად არ ვამბობ. Ისევე როგორც თავისუფალი სიტყვისთვის ბრძოლა სტუდენტებსაც და ჩვენს ყველას შეიძლება ხვალიდან მართლა მოგვიწიოს და არა ისე ფარისეულურად, როგორც ეს ამ სამი დღის განმავლობაში ხდებოდა. Მე ბატონმა ზაზავ, ხა ჩუმად ბოდიში მომიხადა, შენგელიამ რო შემოვედი, ჩვენ ცოტა წალაპარაკება მოგვივიდა დღეს ჩემი ეთერში გამოშვებასთან დაკავშირებით. Მეც უხდი მას ბოდიში იმის გამო, რომ გარკვეულად მეც უხეშად მიმართე, მაგრამ ფაქტია, რომ პრობლემები უკვე სერიოზული შეიქმნა. Რაც შეეხება იმას, თუ რა უნდა ეთქვა გენერალურ პროკურორს, ან შეუძლია თუ არა შინაგან საქმეთა მინისტრს უნდა ყოფილ საკყოფნა. დღეს ისეთი ვითარებაა, შესაძლებელია მართლა არ იყოს მიზანშეწონილი. Ანუ ქალბატონო, დღეს საუბარია იმაზე, რა უნდა იყოს ჩვენი კონკრეტული მიზანი. მიზანი იმ ხალხის, ვინც აქ არის. ეკა, მე ახლა არ ვიცი, მე თუ აი ამ შემთხვევაში, ამ შეხვედრის მიზანი რა იყო, არ ვიცი, მე ვიცი რა უნდა მეთქვა იმ შეხვედრაზე, რის გამოც პრობლემა გახდა ჩემი გამოსვლა ტელევიზიით. მე ვერ გავიზიარებ იმ ეიფორიას, რომელი ეიფორიითაც პარლამენტის შიგნითაც და გარეთაც პრეზიდენტის გადაწყვეტილებას შეხვდნენ. მე მიმაჩნია, რომ ეს არ იყო სახელმწიფო ინტერესებიდან მიღებული გადაწყვეტილება. ერთადერთი გამართლება შეიძლება ამას ქონოდა ის, რომ ამას დაეცხრო აი ეს დესტაბილიზაციის მუხტი და დაეწყნარებინა სტუდენტები, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ ეს თვითმიზნურად კეთდება და რა კომპრომისული ნაბიჯიც არ უნდა გადაიდგას ხელისუფლების მხრიდან, უფრო და უფრო სახელმწიფო შედის ჩიხში. ამიტომ ეხლა კეკლუცობის და რაღაცა დიპლომატიური ტექსტებით ერთმანეთთან საუბრის დრო ნამდვილად არ არის. მე გეტყვით, რა არ თქვა გენერალურმა პროკურორმა და ჩვენი ვრათ ვიცი, მე რა წერია იმ დასკვნაში. ეგა მე რატომ არ თქვა, ვერ გეტყვით. ლაპარაკია იმაზე, რომ როცა რამდენიმე კაცი შევიდა რუსთავი ორის შენობაში და სხვათა შორის ეს გაკეთდა ნახევარი საათით ადრე, 3 საათამდე, ანუ კურიერის დაწყებამდე, და შეუძლებელია ეს ვერ გაეთვალათ, რომ შემდეგ ამას შეიძლება ასეთი ამბავი მოყოლოდა. იქ ეროსი კიწმარიშვილს და მათ შორის შედგა აბსოლუტურად შვიდი საუბარი, იმიტომ რომ ეროსი ჩვენზე კარგად იცის იქ რა დარღვევებიც არის და რაზე უნდა ყოფილიყო საუბარი. თითქმის უკვე ყველაფერი დამთავრებული იყო, რომ შედგა სატელეფონო საუბარი, ამის ჩანაწერი არსებობს, ეს წერია ამ დასკვნაში. მოდით რა ვთქვათ, ყველაფერი შედგა სატელეფონო საუბარი, ეს სტუდენტებისთვისაც საინტერესო იქნება. ჟვანიასა და ეროსი კიწმარიშვილს შორის, სადაც ჟვანია ეუბნება ეროსი კიწმარიშვილს, რომ არავითარ შემთხვევაში არ დაშალოთ მან სიტუაცია, ყველანაირად გაამწვავეთ, მოიყვანეთ ეზოში ხალხი და დანარჩენს ჩვენ მივხედავთ. ხო ვიცით ეს ხალხოს გასაგებია, რომ ეს წერია ამ დასკვნაში? გასაგებია. გარდა ამისა, ეგა ერთი წუთი თქვენი ხმა არის. მოდით ახლა ერთი წუთი ერთი წუთი მესმის, ამის შემდეგ რაც მოხდა ნახეთ. მოდით მე აი ძალიან მოკლე ფრაზებით ვიტყვი იმას, რასაც მე ვფიქრობ, იმიტომ რომ მე ამიტომ ვარ აქ მოსული. თუ ვინმე ეს ამ სტუდენტებისთვის გამოგადგება, თან ვინმე ამას მოისმენს.
პრეზიდენტის დღევანდელ მოქმედებას ისევე როგორც ეკა ვერ ავწდებით ჩვენ პოლიტიკას მე 7 გესმით მაგრამ უბრალოდ საუბარი იმაზე რომ არ გავამწვავოთ სიტუაციას მაგაში მოდით არაფერი არ ვთქვა იმით არა მაგაზი არ არის უნდა ვთქვა სიმართლე არა პრეზიდენტის პოლიტიკას საშინაო პოლიტიკას დაწყებული ვთქვა მისი ურთიერთობით მის პარტიასთან თუნდაც დღევანდელ უკვე ყოფილ პარტიასთან არანაირი გამართლება არ აქვს პრეზიდენტის პოლიტიკის წყალობით არის საქმე რომ მივიდა აქამდე და მის დღევანდელ ნაბიჯსაც არანაირი გამართლება არ აქვს იმიტომ რომ ვერ გამოიწვევს მისი ნაბიჯის სტაბილიზაციას მე აი ირინა სარიშვილი თქვენ ჩვენივრად იცით ჩემი დამოკიდებულება კახათ არ გამაძესთან მე კატეგორიულად ვაცხადებ სრული პასუხისმგებლობით ამ მინისტრის განთავისუფლება პოსტიდან სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე ამ ვითარებაში არ შეიძლებოდა ეს არის ძალიან ცუდი და არა იმიტომ რომ აქ ფთოვანებული ვარ კახათ არგამაძით როგორც მინისტრი ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რა ვითარებაში მოხდა მისი განთავისუფლება მთელი ამ სამდღიანი სპექტაკლის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო ეს მე ამას მშვიდად ვსაუბრობ ამაზე რა შეეხება პარლამენტის თავმჯდომარის პოსტიდან გადადგომას აგერ დათო დამემოწმება იქ არის მიღწეული შეთანხმება მინისტრთა კაბინეტზე ხალხო პარლამენტის თავმჯდომარეს ეს პოსტი შარშანდელი თოვლივით ჭირდება უკვე მით უმეტეს იმ პარლამენტში რომელსაც ის ვეღარ მართავს ამიტომ ნუ მივიღებთ ამას როგორც რაღაც გმირულ მსხვერპს და ნავის ქალბატონებინა ხალხის უსაზრის გამოთქმა მიკროფონები თუ შეიძლება ერთი წუთი აყანის ყაყანი თუ ატყდება უბრალოდ ეთერს გაგვითიშავ ხალხო სულ ყველას გთხოვთ დღეს საქართველოსში ხდება ის რაც რუსეთს უნდოდა რა რო გამოგვიყვანოს ყველა წყობილებიდან და რუსეთში აგრესიული ძალები გამოდიან პრეზიდენტ შევარდნაძის დამხობის მოთხოვნით და ესეთი ინფორმაცია მომაწოდეს რაც რუსეთს უნდოდა რო გაეხორციელებინა საქართველოში არეულობა რო ბოლომდე წაგვართოს აფხაზეთი და გააძლიეროს მოდით შევწყვიტოთ სულ ყველაფერი და დავდგეთ საქართველოს სადარაჯოზე მოგიწოდეთ რა არავინ არ არის მოწყვებული შეშემოგებლებს თავრობა არ უნდა გადამდგარიყო დღეს მადლობთ, მადლობთ. ერთი არავინ არ არის მოწყვებული. ერთი წუთი ყველანი დღეს დავანებოთ სტუდენტები წავიდეთ და ჩვენ დავდგეთ საქართველოს სადარაჯოზე რა. სიჩუმე დარბაში, დარბაში სიჩუმე ვასრულებთ ეთერს ერთი წუთი რა. ქალბატონო ირინა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის, დიდი მადლობა. ერთი წუთი თქვენ საკმაოდ ბევრი ლაპარაკეთ. მე თხოვდი ადამიანი რომელიც მე პირადად ვთხოვდი ვითხოვდი გენოპროკროს გადაყენებას თული რომ გასაგებია ჩვენ რატომ არ ამბობ ქალბატონი რატომ არ ვის გესმოდი ჩვენ გაგვიშავენ ხა ეთერთან მაცალეთ მაცალეთ გადაცემის წაბანა ძალიან გთხოვთ ერთი წუთი ქალბატონო გეთი ერთი წუთი ირინა აზრი დავასრულო აზრი შეგიძლია სიჩუმე დარბაში მე მოგახსენებ რატომ ერთი წუთით მე მოგახსენებ რატომ მოხდა ის ინციდენტის ასეთი გაგრძელება რატომ მოყვა რომელ ინციდენტს გულის რუსთავი ორთან დაკავშირებული რამაც არა თქვენ არ იცით თავარი თავარი ის არის რომ იმ გამოძიებას რომელიც შევიდოდა იქ რომელიც ამოიღებდა დოკუმენტაციას დიდი ბოდიში მოდით თავი დავანებოთ გასაგებია ხვალ იქნება მეფარიშვილის დასმა და ხვალ იქნება ის იქნება ზეგ ხვალ იქნება პრესაში იქნება ზეგ გასაგებია არ გვინდა არ გვაინტერესებს მიკროფონი თუ შეიძლება დაუბრუნოთ ვასრულებთ გაცემას მე მთავარ სტუმრებს ხოთი ქალბატონო ეკა მთავარია ბავშვები დავშალოთ ეს არის მთავარი ხალხო არაფერი არ არის მეტი მთავარი არავით არის პოლიტიკური რაღაცა ხალხო უნდა დაიშალოს ბავშვები მოვეფეროთ და ვთხოვოთ პარლამენტში შიგნით გადაწყდეს ეს ყველაფერი ვარესია რასაც ეხლა ჩვენ ვაკეთებთ ძალიან ჩვენი ერთი წუთით ვიტომ დალეკო კარტოზია მე მიმართავ რუსთავი ორის ბატონო კეთი მამხმანებს ჯუშინზე არ ვარ ხალ ბატონო კეთი ერთი სიტუაციას ვიტყვი მიკროფონი გამომართვით დიდი ხანია ალეკო კარტოზია ითხოვს ერთ სიტყვას ბატონო ალეკო თქვენ ბოლო ადამიანი ხართ ვინც ეხა გამოთქვას ას გისმენთ მაგრამ ორ სიტუაციას ვიტყვი და თქვენ რომ დავთარებინოთ აზრი მე დღეს დილით მიმართე სწორედ თქვენი პირველი არხის მეშვეობით მიმართე სტუდენტებს ახალგაზრდებს და მუთხარი მათ უდიდესი მადლობა გადაუხადე მათ იმისათვის რომ ორი დღის განმავლობაში მათ არაჩერებდა ღირსეულად აჩვენეს საკუთარი თავი იმის გამო რომ შეიქმნა შთაბეჭდილება რომ შეიძლება საფრთხე დაუკრებოდა სიტყვის თავისუფლებას მათ დაადასტურეს რომ მათ ძალიან ზვირად უღირთ და ზვირფასად უღირთ თავისუფლება საზოგადო და სიტყვის თავისუფლება რუსთავი 60 თუ რა ქვია რუსთავი 2-ის დასაც ალბათ იყვნენ ისინი გამოსულები რომლისგანაც ფაქტობრივად ძალიან ბევრი სიმწარე მახსოვს მიუხედავად ამისა ძალიან მოუწონე მათ ეს აქციელი რა თქმა უნდა არ შემეძლო არ მოსულიყავი დღეს პირველი არხის დასაცავად როდესაც გავიგონე აქ აი აქ
ეთერში გავიგონე ბრალდებები და შევიწროება მე ვიტყოდი პირველი არხის ამიტომ არ შემიძლია აქ არ მოსულიყავ ეს ერთი მეორე აი რამდენიმე დღის განმავლობაში მე უყურებდი რუსთავი ორზე გადაცემებს სადაც ერთი ადამიანი რამდენიმე მაგრამ ერთი განსაკუთრებით მერგავდა ასეთ აზრს ბატონო ალექო მოდით მოუწოდეთ მოკლედ ძალიან ჩემი აზრი ძალიან მნიშვნელოვანია მერგავდა ამ აზრს ეხლა მე ამდენი ხანი გიჩვენე ერთი წუთი ძალიან თქვენ ილაპარაკეთ საკმარისად ძალიან ხო ეს დამართალია მნიშვნელოვანია სამისა სიჩუმე დარბაში ეხლა სიჩუმე დარბაში კი ბატონო ხო მერგავდა ამ აზრს რა საჭირო იყო რა საჭირო იყო რუსთავის თუ კორუფცია იყო კორუფციაზე ლაპარაკი თუ კორუფციაზე თუ კი ქვეყანაში არის დიდი კორუფცია ეს არის ძალიან მავნებლური აზრი ახალგაზრდობისათვის ამაზე ჩაწვეთება რომ არის პატარა კორუფცია დიდი კორუფცია ეს არის უდიდესი მავნებლობა იმ ადამიანებმა ან ადამიანებმა რომლებაც ზნეობრივი პოლიციის ფუნქცია თუ მონოპოლია აიღეს საქართველოში და ძალიან ხმამაღლა რო ჩართეს სირენები და გონიათ რაც უფრო ხმამაღლა იქნება ეს სირენა ვით უფრო მნიშვნელოვანი იქნება მათი ფუნქცია უნდა იცოდნენ რომ დიდი კორუფცია და პატარა კორუფცია ერთი და იგივეა ეს არის გარყვნა ახალგაზრდობის ამიტომ მე მოუწოდებ იმ ადამიანს და იმან შევიდა თიც ვინც არის რომელიც გულში ღამე დადიოდა სტუდენტებს ეუბნებოდა და არ დაიშალოდა მე მოუწოდებ მას რომ ეხლა თვითონ მოუწოდოთ იმ სტუდენტებს რომ წავიდნენ და მე ვთქვი თქვენ სტუდენტებო ძალიან ვთქვი ჩემი ყველა დიდი სადარდებელი ხარ არიან ეს ახალგაზრდები დიდი მადლობა მე ვემშვიდობები მაყურებელს დროებით ვემშვიდობები ჩემ სტუმრებს საჭიროების შემთხვევაში ჩვენ ისევ დააბრუნდებით პირდაპირ ეთერში დროებით